გამარჯობა. როგორ ხართ? ვიცი რომ ძალიან გაინტერესებთ რითი გრძელდება ჩვენი ამბავი. ამიტომ ვეცდები მალე გადავიდე საქმეს. მე და ჩემს მეგობრებს საბედნიეროდ იმ დღის მერე ნადირობის სურვილი აღარ გაგვჩენია. და ასე ვთქვათ, ყველა ჩვენს ბუდეში ვიყავით შეყუჟულები. გიორგი და თამულა სახლში არიან და ოჯახის ახალ წევრთან შეგუებას ცდილობენ. უпроსტორად გიორგი ცდილობს. თამულა კი უკვე შეეგუა იმას, რომ გიორგი ვერასოდეს შეეგუება კატას სახლში. რაც შეეხება ჩემს სახლს. აქ ისევ საცობი აბაზანაზე, ჭამაზე და სხვა ნებისმიერ ყოფით პრობლემაზე. ხო, მართლა, ნადირობიდან დაბრუნებული თავს ცოტა ცუდად გრძნობდი. უყურადღება არ მივაქცია და მხოლოდ დღეს მივხვდი, რომ საშინლად გავციებული ვარ. ეტყობა მიწაზე წოლამ და ცივმა ქარმა თავის იქნა. უკაცრავად, ეხლაც ვერ ვარ კარგად. მოკლედ ჯობია საქმეს მივხედოთ. სანადიროთ რა ჯანდება მინდოდა რა. აი ხა ყველა გავცივდი. აი, ეძახდი? არა, უბრალოდ დავაცემ. რა მაგარი იქნება შენ რა? ამცი გერხვას. ამცი, მოდი. ამცი, წადი. ვაი. ო, შეცხა მაგეზე მაგათ. უკვე აღსებს ბოდა. შენ ჩაიდა დამდება. თხელია, თხელი. იყოს. კარგი და ჯერ? აი, ჯერ იყოს. სულ თქვა ცოტა არ გაგეხსნა? არა. ძალიან გაჭედილი. ერთი ნესტოების დავრება იცოდი და ეხლა გინიჭის აღარა გაქვს შეუბედრო შენ. ისეთი გაჭედილი რომ პირითაც რო ვერ ვისუნთქო მე რა ვქნა არ ვიცი. რა უნახა შენ პირით აღარ ისუნთქო მე რა უნახა თორე შენ რა უნახა არაფერი. ნადირობის შემდეგ მართლაც საშინლად ვიყავი გაციებული. რო ვიხსენებ, ხვდები რომ ჩემს სხვიში დაახლოებით აი ესეთი რაღაც ხდებოდა. ნასკები ჩაეცვი? 1000 ჯერ არ გამომეორებინო. ჩაეცვი ზურიანი ნასკები. კარგი რა მამუკა რა არ დაიწყო ეხლა რა. მასოს მე ეგენი რა ჩავიცი. შარშარო ცუდად ვიყავი. რაც მოხდა. მამუკა დარწმუნებული ხარ ძმიანი წიდები ჩამაცვი? ვიღაცა არა. ძმიანი წიდები ხოცი. მოიცა ახლა კარტოფილს წვავ ძმაში? აი, აგენა ნუგინე, მაგრამ იცი, მე მგონი ძვიან ნასკებს ესე თაფლიანი თურსი გიჯობია. აი, იცოდი რომ ყველაფერი მაგაში გადაიზრდებოდა. რა გადაიზრდებოდა რა ესე კაც. რა ხო, შენ თვითონ არ მითხარი? დღეს მინდა ქეჯესთან წავიდე, არ მინდა დავაგვიანო და იქნებ რაღაცნაირად მიშველოდა, მეც რაც შევილია შველი, აყვნე ხო. ეს ნიკა კიდე აბაზანაში აკაცა, ვერ მეთქვი? ხო, ჯერ მე შევამეთქი, მე შეშედით, ბინა. ო, მითხრა რომ სასწრაფოდ უნდა შევხვდე გოგოსო და 2 წუთით შევალო და. ავედი ახლა მე კეთის უნდა შევხვდე. ო, ისანა მამამისი მოსულა, თორე. აი. განრიგი უნდა დავგეგმოთ, განრიგი. რა ბიჭო? მე და კეთი რა დავშორდით, ხან ვის გამოყავს სკოლიდან და ხან ვის და ბავშვიც აირია. უკვე აღარ იცის. რა ხდება? იქა დავგეგმავთ, რომელ დღეს რომელი რას ვიზავთ. აი ეგ არის. და მაგიტომ მინდოდა რომ სწრაფად გამოვჯამთელებულიყავი და
ისე წავსულიყავი, ესე წასვლა არ მინდოდა. არ მიჯერო. თორე მე რომ დამიჯერო, ასაც მეგეუბნები ეს რო გავაკეთო, უკვე მაგრად იქნებოდი. გეუბნები, თავარია, ბევრი ოფლი გამოიდინო. გამოვიდნენ ბევრი ოფლს, იქნები კარგად. ვიცი რასაც გულისხმობს ოფლის გამოდენაში, ამიტომ ისევ არ დავთანხმდები. 72, 73, 74. მე მაიკოა რა ეხლა ეს მინდოდა ეხლა აქ. მოიცა. ამას ხო კატების ეშინია. ვიო. ეს შეიძლება მაგაზე თუ ხალი არ არის, ამდენი ხანი აბაზანაში ასაკეთებს, ა? ნიკა, გამოდი ხა მეცხედა სწრაფად გადავლება. ნიკა, გამოდი რა ბიჭო, დროზე მეც ვიღა ვანაობა. შეგიძლია ეს მოვიზახენ რაღაცა ეს დაიფარე. ნახე როგორ გიბლი, აი დედასავით ხო გიბლი არა? ზურგში. ეს დალაგებაო, ეს გაციებაო. იდეს არეცხი 1000 რამე რა, ჰა? ხო, კარგია მამუკა მერე, მაგრამ ისი რა? ტუალეტში მაინც ვერ შევდივარ, ნიკა არის შესული და. რამე რო იყოს? ჰა? გამომიცლი? აი მას გამოგიშვი არა მით, აი. ნეტა დღეს გამოვა ეს ადამიანი მარინა თუ არა? თუ მადამას რო შეუვარდე. რაგინა მამუკა, ხო გეუბნები, მაცალე ცოტა ხანი რა, თავი გავიშრობ, დავივარცხი და გამოვალ. ვა, რადგან ამ ხელას ავარცხელი ახლა. შენ თქვა ისე დღეში გაქვს, რომ ერთი ორი კვირის რო გქონდეს ისე დაგვაცხენდა. კარგი რა ნიკა, ფუ რა არის ხა ეს რამდენი სუნაო, რა სუნი გაქვს რა. მეც შეიძლება გაციებული ვარ და ყნოსვა არ მაქვსო. ყნოსვა არ მაქვს, მაგრამ თვალები ამეწვა და მაგ პონჩი გეუბნები. აი შენ თმა, ფელით, დროზე ხარ. Ragazzi, ნაგო ფენზე რა ხურო მომაფიქრე რა. არ კითხო, თუ თავის მეგონია არ კითხო. აგან ასე ეთხოვთ გეტყვით ახლა რა. ეხლა მოგითხარი რომ ესო ფენით გაიშევეთ კითხებით თქო რა. უნდა მეთქვა რომ ნიკა ფენით თმა არ გაიშო. თორე შენს გაზრდები მეთქი რა. ანუ ზურას ხო თმა არ არის ეს გაზრდები თქო რა. გაიგე? ხო გეუბნებოდი. აი მეცხარე რა ოთხარი გაიგე. ზურა მე ვიცი ახლა შენ ყველაზე მეტად და ყველაზე სწრაფად რაც და ვინც მოგარჩენს. აუ გეხოთები ხარ დაიწყო სასწრაფო და რაღაცეებიო რა, უბრალოდ კაციებული ვარ. სასწრაფო, შენ გიჟი ხო არა კაცო. ეხლა მე ისეთ ვინმეს დავურეკავ, რომელიც მაგ სასწრაფოზე უფრო მალე მოვა და იშველის. დედა? ხო. არა გისა, ცოტა ზურა ავატყოფოს და. არა, კარგად არის, არა ვაშას. გაცივდა უბრალოდ. ცოცხალია კაცო, დაგალაპარაკებ თუ გინდა. კაციებული ვარ, კაციებული, უბრალოდ კაციებული. მოდი და რაღაცა წავლები მოგიტანე რა. კარგი. გელოდებით. ესა. მადლობა ღმერთს. კიდე კარგი. სადაა ჩემი პისახოს. ო, ვიდი შენ პისახოს ინახე და მე შემომიტანე. ზურა კარგი რა. ზურა კარგი რა. გიო, თამუნასახშია? თამუნასახშია და აი ესეც სახშია. აუ, კატაც თუ სახშია ვერ შემოვა. მიხდით ხო რატო ვერ შედის მაიკო გიოსთან? მას კატებზე ალერგია აქვს და მათ დანახვაზე აი ასე ემართება. რაგა. აუ, გაწია რა, ხო იცი ვერ შემოვალ ისე არა? ძალიან კარგი თუ ვერ შემოხვალ. მე მგონი იცი რა უნდა გავაკეთო მე? ეს კატა მთელ ტანზე უნდა წავისვა, რომ როგორმე შენ თავი დამანებო მე. არა, ეს გაკეთება არ დაგჭირდება. აქ იმისთვის მოვედი, რომ უბრალოდ აუ ერთი თხოვნა შემისრულე და საერთოდ გავქრები შენი ცხოვრებიდან. ვაიმე, სანამ თან უნდა გამომითხარი რა გინდა რა? გაუშვი კატა და გეტყვი. ვაიმე, შენი რა. რა გინდა ახლა მითხარი? მოკლედ გიო, დღეს მივდივარ ერთ ადგილას, სადაც ჩემი დაქალები იქნებიან. ხო და ისინი მთელი ცხოვრება დამწინიან, რატომ არ ყავს შეყვარებულიო. მე კიდე მოვატყო რომ გიორგია ჩემი შეყვარებული იყო. ხო და ეხლა მარტო მისვლა არ მინდა, ხვდები? თორე რა გაუძლებს მაგათ? მე რა გინდა? გეხვეწები, წამომყევი რა, მინდა რომ დაუმტკიცო რომ ცდებოდნენ და ეხლა შენთან ერთად ვარ.
ძალიან გთხოვ რა. არა, გაგიჟდი შენ. გამორიცხულია ეგ, რებს მეუნები. მოკლედ მე ვერ წამოვალ რა, ვინმე სხვა წაიყვანენ, თორნიკე წაიყვანენ. აუ, კაი რა, თორნიკას რო ვთხოვო, იტყვის, აუ რა მაგარიაო და მე სხვაგან გაიქცევა. თანი მოტაცების მერე მაგის დანახვაც. არ ვიცი, რობერტის თხოვე მაშინ. რობერტის თხოვო და ფულს მთხოვს. ეწუწუნე მე შენს და შეაცოდე თავი პატარა წეიტირე. კაიგიო, არიცი რა ტიპია. რაც უფრო ვიწუწუნების ფას უფრო მოუმატებს. გეხვეწები გამომტევი და თან მე იმ ბინდას ერთად გადასვლას ვაპირებ და სულ გავხრები შენი ცხოვრებიდან. მართლა? გპირდები. პირდები? დაიფიცე. დედას გეფიცები. კარგი. იცოდე უნდა საბოლოო შეხვედრა ჩვენი. კაი. შევთანხმდით? შევთანხმდით. კარგი. ხო და ესე კეთილ რო დამირეკა და მითხრა ჩემთან გამოდიო სუნთქვა შემეკრა. ხო და მე რო დაკიდა ყურმილი მაინც შეკრული მქონდა სუნთქვა და მაშინ მივხვდი რომ კაციებული ვარ. აი მიდედანი კეთროდის ისწავლით ჭკუას არა რამდენჯერ გითხარი. გაცივდი დარეკე რა. ხო დარეკა. სწავლები მოუტანე? მოუტანე. ამას წამლები მოუტანე და შენ ყვავილოვანი კომპოსტო. სურა. ოდირა გადამეხვია, იქნებ გადამდორა, შემელია ყოველდღე. გადი. და რომელი დავლია აქედან? ეგ არ დალიო, ეს წნევის წამალია. იცი რა იყო? აფთიაქში რომ შევედი, უთხარი გაციების წამალი მინდა მეთქი. სახელი უთხარი და არა, ეგ არა გვაქვსო. მაგის შემცვლელს მოგცემთო, ზუსტად იგივეა და უკეთესიო. კაი თქო, მე აღმოჩნდა რომ მაგის შემცვლელიც არ ქონდათ. ეხლა მაგის შემცვლელს მოგცემთო მითხრეს. შემცვლელი მოკლედ იმდენ იქნეს რომ ბოლოს წნევის წამლები წამოვიღე რა. რატო ტყუილად? აი ხა ნახე მაგაზე უკეთესი რაღაც მოვიფიქრე. გაგიკეთებ და 15 წუთში თუ არ მოხვალ აზრზე ნახავ. სიცხემ დაგიწია? ჩვენ ერთი შუბლი. გაჩვენება უნდა. სულ შუბლი არ არის. აი მე ესე ვეფიქრობ და თერმომეტრი ჩაიდე. ისე ზურა. პატარა რო იყავი ბავშვობაში სიცხეს როგორ გიზომავდი გახსოვს? შენ რა გაცილებ შენ ზუსტად ეგრე გიზომავდი. დიმეტრე სად ბრძანდება? ყოიქიმია, მოსულიყო, იქნებ რამე ეშველა. ოპერაციაზეა დედა და ვერ შეძლო. საბავშვო ბაღში უკვე ექიმ ობანას ათამაშებენ? უპასუხე რა რაღაცას ვაკეთებ. ახსენე და ისე რომ საბავშვო ბაღში დაგავს. ტელეფონზე დაგაგვის უფლებასაც ვაძლევ. აიღე არცალია. ალო. მარცხვის ტორც მოგცემ ახლა მე შენ. მე შენ თუ დაელაპარაკე, ამის თავი არ მახსენ. ხო დიტო. ხო, პატარაა ვართ, ხო. კარგი, აი ხა უკეთებ და მე დაგირეკავ და გეტყვი. ეგრე არ უნდა გეთქვა და უნდა გეთქვა შენზე პატარაა ავად, მაგრამ შენზე დიდი მაგრად არის. რა უნდა დამალევინო? ეხლა გეტყვი, ოღონდ არ დაიწყო წუწუნი. რა? ნიორი დავნაყე, წყალში გავხსენი, ეხლა ამას დალევ და შენ ქეთისთანაც როგორ ჯამრთელად მიხვალ ნახავ. რა ნიორი, არა მე მაგის დამლები არა ვარ გასულევდი. ვარიანტი არ არის მე მაგას არ დავარ. ეგრე. მიდი, ბოლომდე ქენი. მიდი, ვარშა, კენტროლა, ეგრე, ეგარი ხარ. ჩეჩოს ვერ დაღულებ. ჩვენი წინაპრები სულელები კი არ იყვნენ. სხვათა შორის მთელი შენი ბავშვობა აი ამ მეთოდით ვებრძოდით გაციებას. ხო და იმიტომ იყო რომ ორი კვირა არავინ მეთამაშებოდა ხოლმე. შემოხედე რა როგორ გამოვიყურები რა. ხოიცი მდიდრულ ქორწილში მივდივარ და მდიდრულად უნდა გამოვიყურებ და კაია? მდიდრულ ქორწილში თუ მიდიხარ რამე ძვირფასი წაიღე აი მაგალითად ტელევიზორი ყველაზე ძვირფასი ესა გვაქვს სახში რომ დაინახოს ხალხმა თამუნა. კაი რა. შევღერე ცეკვის დროს ენტო ცეცხლი. კი. ოს თორნიკე სადავი 2 საათია უკვე ემზადება თოკო. მასე კი არ უნდა თამუნა ნახე. Пишо. Пис.
პრისა მეძახდით? აუ, რა მაგარი რამეა კატა რა, გაგიჟდები რა. ეხლა იყო გასული აივანზე რა. და მე შევიპარე აივანზე, ვიფიქრე რასაკეთებს მეთქი რა, ჩუმად ეპარებოდა ჩიტებს რა, ხოვაზე ხარ რა. რო გამეცინა ჩიტები გაფრინდნენ ჩემ ხმაზე და როგორ შემომხედა ამან, იცი? აუ, კაი რა თოკო, რას მიკეთებო რა. კაი, აღარ აიყვანო თოკო დაგსვრის რა. უკვე დამსვარა. თავიდან ცოტა რომ გავთქვი, ვიფიქრე ნახე რა მაგარია, მიმეჩვია თქო და მე მივხვდი რაც ხდებოდა. მე რო გითხარი ის პიჯაკი უნდა ჩაგეცვეთ, ამით შემოხედავს ვინმე. თან ხო იცი როგორ ქორწილში მივიდივართ, თორნიკე ლამაზი საჭმელები როდებს ისე რომ პირს ვერ დააკარებ. ეგ რა მაგარი ქორწილია, ვერაფრით ვერ ხვდები რა. თუ საჭმელს ვერ შეჭამ, გიჟია ეს. გიჟია. უნდა გავჩერდე, სულ დამავიწყდა რომ ნაწყენი ვარ შენზე. შენ გიორგიზე ნაწყენი? დიახაც. ესეთი რა გააკეთა? რა გააკეთა და ტელევიზორს უყურებდი და გადამირთო. მართლა გიო? კარგი თორნიკესგან არაფერია გასაკვირი, თორემ ამას კაციშვილი არ დაიჯერებდა. მოკლედ მე ცუდი ამბავი უნდა გითხრათ რაღაცა. ცუდი რა, მოკლედ ქორწილში ვერ მოვდივარ მე რა. ხო არ გაგიჟდი გიო, რა ვერ მოდიხარ, არ გამოტოვო რა ეგეთი ქორწილი. წამო რა დიდო რა, მაგრა გავერთობით, წარმოიდგინე, შენ იცეკვებ, მე ვიბოქსავებ. რა სიბოქსავებ? ხო რა, შენ რო იცეკვებ, ხალხი ხო დაგცინებს და მე დავერევი ყველას. მოიცა რა, მოიცა რა. კარგი, მე სახში დავრჩები, სახში ვიბოდიალებ, ჩემთვის არ მინდა წამოსვლა. მოიცა რატო შეცვარა ესე უცბად გადაწყვეტილება? ან სახში მარტო ერთი რა უნდა აკეთო, ვაჟბატონო? მოგითხარი, ვიბოდიალებ მეთქი რა, იქით გავბოდიალდები. ამოვარტყავ ამ კატასტროფას და გავისვრი სამზარეულოში, აქეთ გამობოდიალდები. აქეთ ამოვარტყავ წილს და გავისვრი ამ კატას ბუხარში. მოკლედ თქვეწადით რა. მე თან არ ვსვავ. აი რა გიო, წამო რა. არ ვსვავ თქო გითხარი და რა გავაკეთო? მე რა, არ დალიო ისე წამოდი და ღვინოს უყურე პროსტა. აუ, გიო, აი, რაზე ამბობ უარ, შენ წარმოდგენაც არ გაქვს რა. ხალხი ოცნებობს მაგ ქორწილში მოხვედრაზე, ჩემი ნათესავი როა გვანცა, თოკო, ხო იცი ჩვენი გვანცა. მე ეჭვი მაქვს რომ ეგ მაგისმა ქმარმა, იმიტომ მოიყვანა ცოლად რომ მაგ ქორწილში მოხვედრილიყო, აბა მაგას რა გაათხოვებდა? წამო რა შენი ადგილი თავისუფალი რო იქნება, სირცხვილია გიო, წამო, გეხვეწები რა. ხო და ადიქი და ამ ჩემ ადგილას კატა დასვი, კატა წაიყვანე. ო რა იყო? ჩემზე მეტად გიყვარს უკვე ამ ბოლო დროს. საწოლში ეგ გიწევს, მაგას უფრო მეცეფერები, ული. ხო და ადიქი და ქორწილში ბარემ კატას ეცეკვე ქართული. ისეთ ამო. ეს ხო სოფოს და ვიღაცებს მაინც არ იცნობს და ავიღო და კატას გავაცნოთ. ისე მეც კი ვიფიქრე ფიზოს წაყვანა, მაგრამ ცოდვე, ბევრი ხალხი იქნება დაიბნება და დაიკარგება ჩემი ფიზო. მაგ ლოგიკით ამის საყვანაც საშიშია. გიო. ო, მოკლედ შენ თუ მე მიკითხა, უთხარი რომ რამე მოიფიქრე შენ თუნ რა. ხო, კაი, ვეტყვი რომ ივლინებაში ხარ. რამე ნორმალური მოიფიქრე გოგო. მე გიორგი, იმას ხარ მეტყვი, ჩემ გვარს ცოფი აქვს და ვერ მოდის. თუ გეცემ ხარ არ გიჩემი და იქ უფრო გაწივდები. რატო? რატო და მამამისად თუ მოგისწო და გნახა რომ ვიქარ, დაგეცემ ზღრიალს. და იმის ფილტვებიდან ამორთხოვსრინი ნახში ოჯახი გაგაციებს. ხო, კაი, წავედით ახლა თქო რა. საჩუქარით საყიდელი გვაქვს. ქორწილშიც დაგვაგვიანდება, შენ ცოტა ჭკვიანად იყავი, თუ რამე დაგჭირდება დამირეკე და მოვალ, გასაგებია? ისაკეთებ ამ. ესე იგი, იქიდან აქამდე არის 6 ნაბიჯი, აქედან აქამდე არის 3 ნაბიჯი. 2-3 წამში, გიორგი. ტელეფონზე რომ დაგირეკავ, რომ არ მიპასუხო, მოვალ იცოდე. წამოდი, მამა. დივარ ჩუმა. ჩუმა. რაშვები როგორ ხარ პატარა? ისინი ის ჭამას შობდა ისე ქოქრის ფორმა ჩაკეთო. აა, ზურა როგორ ხარ? სახელს მომბობ. რა ხდება? ისაკარი. არა. შეიძლება შედაწყვეტო, მამა ჩემ სამსახურში წავიდა, შეიძლება საერთოდ არ მოვიდეს დღეს. ძალიან კარგი, შიდათ ვარ. არა, რა მაქვს სანერვილო, არც არაფერი სანერვილო არა მაქვს რა. მაგათაც არ დგას. ძალიან კარგი, სალომე. წაიმიტანე. კეთი როგორ ხარ? გაცებული ვარ და არ გაკოცებ ხო? და შემიძლია რაღაც დაგალევინა და ეხა საშინელი სუნი გაქვს? ვიცი. და მე მაგიტო არ გაკოცებ. მაგრამ დამირეკავ. ზურა, მანდარ დაჭდე რა გეხვეწები. რატო? აი, სამ სხვაგან დაჭექი. აი, მაგალითად სამზარეულოში გამწოვის ქვეშ იქნებ ცოტა ხანი სუნი.
შენ თუ გონია რომ ჩემთვის რამე მნიშვნელობა აქვს, სად დავждები ძალიან ცდები. აი, მოდი დაჯექი რა, ხუმრო. ხო, ესე იგი რა უნდა ვქოთ, ხო? დავგეგმოთ ვინ როდის გამოვიყვანთ სალომე სკოლიდან და ვისთან იქნება ხოლმე. ხო, ოღონდ სალომე ჯერ წავიდეს იმეცადინას რა, არ მინდა რომ რამე ცუდად გაიგო. მართალია, მაშინ დაველოდოთ. წიგნი. წაკითხული გაქვს? არა, რა წაკითხული. უბრალოდ მამაშენიც ნასროლი რამოდენიმეჯერ აცილებული მაქვს. ისა, შენ წიგნზე რა შეგვიძლია? ჩემს. შეგიძლია არ მიპასუხო? მე თვითონ გიპასუხებ. აი რაღაც იდეები მაქვს რა, უბრალოდ აი დაალაგება უნდა რა. ჩინო დამცინი რა. რაღაც იდეები მართლა მაქვს. უბრალოდ დაალაგება უნდა და რაღაც მქონდა მოფიქრებული ჩემი გოგოებისთვის ჩემზე და შენზე მოსაყოლად. როგორ გავიცანით ერთმანეთი, სად დავისვენეთ ამ ზაფხულს და რას ვაპირებთ ახალ წელს. ეხლა კიდე ნახესად ვზივართ, ამათ რაზე უნდა ველაპარაკო საერთოდ. გავიცი წნევაზე, პანკრეასზე 1000 თემა. ხოჭოში თუ მოვიოთ, რატო არ მითხარიან? კაი, რა მნიშვნელობა ქონდა შენთვის? გეუბნებოდი დროზე გავადგეთ მეთქი ფეხი. კარგ ადგილზე მაინც დავსხდებოდით. მაგინა მშვენიერი ადგილია, ყველაზე ლამაზი შენ ხარ, არ მოგწონს? მეფე პატარძლის ადრე გძელა, მოდი ვადრე გძელოთ სოფო და ირაკლი და ისეთივე ბედნიერები იყვნენ, როგორც მე და ჩემი გიო ვართ. აი მე იტყვები, რაღაც იწყებლები, გოგო. გაუმარჯოს. დავლიოთ შელებ, დავლიოთ. კორწილია ხინის სუბრა, ქალბატონებმაც დავლიოს თუ უნდათ. მამაკაცებმა მით უმეტეს. თუ კაცი ღვინოს არ დალევს, ის რაღაცია მითხარით ერთი. ის რაღაცია ერთი მითხარი კაც. აი მე ეს ვერ ვსვავ. საბიჯო. მართლა? ხო, კატა მიკმინა და შრაკი მოხდა. შენ გაიხარე, მეც ვერ ვსვავ, ეგე ამ წნევების გამო. მიფიქრი ახლა ეს კაცი თუ დავლევს, მეც უნდა დავლიოთ ხოლმე. გაგი, რაღაც ორივე ვერ ვსვავთ. მაშინ ცოტა მე. აბგეთ, მე და შენ სუფრიდან და გავძურეთ ხალებში, ქორწილია. ნახე რა შვილივით გოგოები დადიან. მაგრამ ეხლა არ გამომივა. მარტო არ ვარ, ხო ხდებით? შენ რა გითხრა? მეც ამ დღეში არ ვარ. მაიცა. ძირაგით რა. მე თუ ეს მიღავიაზე მიჭი გაზრება გამოძრება და მეც ავყვები მეთქი რა კენცოქვარი ხართ რა არა ჯერ არა არაო რა გამიჭირა არაო ეს ბეჭედი რატომ გიკეთია გენერცარე? გაბავს ჟენია ეთყობა გაბავს და გიმალავს რომ სოლიანია. ხომარი გარ. ახლა ვართ 50 წლის იუბილე მქონდა შარშან. კილოცავთ. იცი რა ლამაზი ქალი იყო ჟენია მაშინ ახალგაზრდობაში, აი გიტარასავით ტანი ქონდა აი ასე, აი ეს. ნუ გიტარა საერთოდ არ მქონდა ნახე, მაგრამ პირველად რომ დავინახე ვიყვირე, ვაიმე ჟენიასავით ფორმა ქონია თურმე ამ ინსტრუმენტს ყოლასა. თქვენი სახელი ბიჭიკაებო? მე გიორგი და მაიკო. მაიკო. შენი ჯერება აი სალატე მომაწოდე, თუ შეიძლება. გიო. ეს რა კუკლასები გოგო დაგიტრებია შე. გიორგი. ალო? გამარჯობა. თქვენი ქვედა მეზობელი ვარ მანანა. იქნებ ჩამოხვიდე შვილო, რაღაცა საქმე მაქვს. არა, იცი, სამწუხაროდ ეხა არ მცალია. ზურა და აი როგორც კი წავა დაგირეკავთ. ზურა? ვაიმე, შერიგდით? ვაიმე, რა კარგია. არა. ყველას უნდა გავაგებინო. ყველას. ათიშა. რა ვიცი რა უთხარი ზურა თქო რაღაც შერიგდითო და ვერ გავიგე რა ყველას უნდა გავაგებინო. კარგი. მადლობა, მოდი გაკოცო. მე მოვაცდა ხანი. კაი. ალო? კეთი გამარჯობა. ლელა ვარ შენი ზედამეზობელი. დღეს თუ ეს რამე გამეხარდებოდა არ მეგონა.
არა, თქვენ არ გაიგეთ. გილოცავ და ბედნიერებას გისურვებ ჩემ დაზურას. ესე უცებ, როგორ გააგებინა? კარგი, დაივიწყე. მაიკო, მე მგონი დროა წავიდეთ. საკმარისია, დაგვინახეს უკვე შენმა მეგობრებმა. რას ამბობ, გაგიჟდი, სანამ ციკლები არ იქნება, ფეხს არ გავადგავთ აქედან. ყველამ უნდა დაგვინახოს, რომ ერთად ვართ. როგორ უხდებით ერთმანეთს? მე მადლობა, იხედავ გია, ყველა ამჩნევ შენს გარდა. მეც მაგას ვამბობ, მაგრამ არ ჯერა, ურჩევნია რომ პატარა, დაბალი, შავგვრემანი, შავთმიანი ვიყო და თანაც თან უნდა მერქოს. მეთქი გემოვნებაში. რა, კარგად. რაო. არაფერი, მოგივდება. არაფერი. აი მე ხორცი მომაწოდეთ თუ შეიძლება. აი ეს ხორცი მომაწოდეთ თუ შეიძლება. მოჩო, მე თვითონ გავშინჯო, მოიცო. აი. ჯამი, ახლა რაც დაჩერები ხარ, ჯამი. თქვენ გენაცვალეთ მე. აღარ გეცვალები ხარ. სად გაიცანეთ ერთმანეთ? სკოლელები ვართ და ბავშვობიდან გვიყვარს ერთმანეთი. ოჩახ, ბიჭიკო. აბა, მე და ჟენია ყვაბების რიგში გავიცანეთ ერთმანეთ. ესენი იდგა და მე უგანდა ესე კარგი ბარაკიანი საჯდომი ქონდა და მე მოვიტვინა და უჩქმიდა. აბა მოვიგდო და იმ სანამ გილიჯა სიბაჭი და მის მერე ერთად ვართ. რა ჟენია და იმას მეგულები რომ კერო გიჩმიდა რიგში. ხო, იმას უყვები რიგში რო გიჩმიდა, ხო? რა იყო რიგში რო გიჩმიდა საჯდომზე. აუ, ეს ვინარი გამეჩვით. შინელი კაცი, როდის იქნება ეს ცეკობი რომ გავახცდეთ აქედან დროზე რა. ვაი, მოგაწოდე. მეც თვითონ კაცეთ. ხალს რა ფერის ნიფხავისაცია იმ ფერი ხასიათი აქვს როიცოთ უთხარი ხა ამ კაცს რამე თორე გავგიჟდები რა უთხრა ვერ გავგი ავხნის კაცი კაი ხო კაი მამაკაცები ფერზე ადეკითო მამაკაცები ფერზე ადეკითო მამაკაცები შემოკარგებო რომელიც ვაიმე ალბათ მთელი ქვეყნის განმავლობაში ვაიმე ამხდა ვაიმე ვერ გაიგე შვილო ვაიმე თამუნა და თორნიკე მოვიდნენ რა? აი მოკლედ ახლა უნდა შევთანხმდეთ ვინ და როდის დაიტოვებს ბავშვს ხო ორშაბათი სამშაბათი ჩემია სალომეს ავიყვან ორშაბათი სამშაბათი რატო ორშაბათს და სამშაბათს? იქ მე მინდა რომ წავიყვანო მე დაგასწარი არ მაინტერესებს მაშინ ორშაბათი ხუთშაბათს წავიყვან მე კაი ესე ათვაც რატო დამთავრდი ახლა თავიდანვე ოთხშაბათი ხუთშაბათი მინდოდა და მაგითო პარასკევს მე წავიყვან კაი ესე იგი შევთანხმდით პარასკევს მე გამოვყავს ვიცა ხო შევთანხმდით რომ მე წამოვიყვან ზურა შენ უეჭველი დაგავიწყდება და მე ჩემი გამოსაყვანი იქნება ალო აუ კაი რა ქეთი ნახდათ არ მეგონა ეგეთი სულელი თუ იყავი და ამ ზურას კიდე თუ შეურიგდებოდი რა არა ნუცა რა აგიხსნი მე ყველაფერს არა აუ კაი გეხვეწები რა კაი აუ ყველა ერთად გადაირია მე მგონი რა კარგი რა დაივიწყე რა მოდი ეხლა გადავწყვიტოთ სალომე შაბათ კვირას ვისთან დარჩება კვირას ჩემთან დარჩება არა კვირას მე მინდა არა შაბათ ძალიან ბევრი საქმე აქვს და კვირა მაწყობს კვირას მე მინდა მე წავიყვან კვირას ოუ აი შენ აქ რა გინდა გვისმენთ ხო ციგნის შესახებად შემოვედი და გავიგე ყველაფერი სალომე აი რა დედი კარგი სალომე რა გეხვეწები რა არ გაბრაზდე რა კაი რა მამა რა კაი სალომე ნუ ნერვიულობ ისე ლაპარაკობთ ვითომ ნივთი ვარ თამაც მარტო გამწყეს სხვა რაღაცეებიც მწყეს და ყურადღებას კარგად არ მაქცევთ მე კიდე აი სკოლაში ბავშვები ლაპარაკობენ იმაზე თუ როგორ გაატარეს თავის მშობლებთან ერთად შაბათი კვირა მე ხო რა პრობლემაა მე იმათთან ერთად წადი ხოლმე მე გიშვებ
კარგი. ყველაფერს ხვდები, მართალია. ხო, ახლოსაც არ მოვალ. იცი რა, დამნაშავეები ვართ, მართალი ხარ რა. დიდი ხარ გისმედი შებრწყვა და მაპატიერა. კაი, გაპატიებთ, ხო? ერთად გავატაროთ სამი შაბათი კვირა. ისა. ხო, სამივე ერთად გავატარებთ შაბათ-კვირას. მაგარია. ხო, გავატარებთ ერთად. მე გადავდო მართალი ხარ. რა ვქნათ ახლა? მიდი მოიტანე. მინდა ეს მეორე. მე ჩვენ. ზენაბრების ელექსირი. ამით გამოდელ ღამეს გამორჩეს. იმ ღამეს, როცა ზუსტად ვიცი რომ დიმეტრი მარტო დაწვება. და თორმიკე სააკ რა ვქნა ეხა? აი მე ხო არ დავლიო ეს ხომ და მოკვდება რა? აი მე ვიცოდი რომ რაღაც შაშში გავხდოდი, მაგრამ რა წარმოვიდგენდი თუ ამ კონცერტში მოხდებოდი, რომელშიც დაუნდა და თორმიკე მოდიოდა. თან მაგის ნათესავიც ვერავინ ვერ ვიცან ის ადგილავზეო. ეხლა შენ არ მითხრა რომ იცოდი რომ თან უნდა აქ მოვიდოდა. არა, ეგ რომ ცოდნა და აქ მოგიყვანდი, ხო იცი რა მართლა მიყვარხარ და მინდა რომ ცოცხალი იყო. გახსნა და კაპიტანი საერთოდ გავქრები შენი ცხოვრებიდან. რა იყო შვილებო? ხომ შვიდობა, რა სახეები გაქვთ? რა იყო? არაფერი, ბებო, აი იქიდან არ გვინდა რომ ხმადაბლა ვილაპარაკოთ, იქით მაგიდან არ გაიგოს რა. მოკლედ მე გავალ. კულკებს ავიღებ, გოგოებს დავიმშვიდობები და წავიდეთ. მიდი, უნდა დაგინახოს. თამო. ტორტი გასუნჯა, იცი რა გემრიელია? მე ტორტი ჯერ არ გაუჭრია თორნიკე ტორტი. ვიცი რომ არ გაუჭრიათ, მაგრამ მაინც. კაი მოცადე რა, ეხლა უნდა ბეკონტაქტო ხალხს. ნახე რა საზოგადოებაა შეკრებილი, ჩერტკოცმა. ძალიან მაგარი ქორწილია რა. არის რა. ხო არის რა. არა, უკეთესებშიც ყოფილვარ, კი არა და სულ უკეთესებში არ დავდივარ, ხო. რა არის? ხა უყურებ, ძალიან ცუდიც არ არის. მაგრამ იცი რაღაცა პატარა ლაფსუსები მაინც არის. კი, ლაფსუსები იცოცხლე, კი. ახლა მაგალითად გარეთ ვიყავი გასული და წარმოვიდგინე ვიღაც ტიპი უსული არის სადისტრიბუციო მანქანი და ძალიან დიდი ასოებით აი ამ სადისტრიბუციო მანქანას აწერია ყაღა. ეგ ჩემი სადისტრიბუციო მანქანა სასაცილოა. მე ვიზერას მომფერთი წელია მანქანა არ გამომიცვლა, მაგრამ აი რიზიკო დამპირდა რომ მომავალ წელს მეყიდეს. მე უკვე მიყიდა ქმარმა. რა და მანქანა მე თვითონ არ მინდა. არ დამანახო თქო ვუთხარი. ხო და ადგა და ტაფები მიყიდა ის გენიალური ტაფები არ ჭირდება ზეთი. მე ექსაკითხები მანდა მაინც კარგად არ ვიცი. მე მგონი ჩემ ტაფებს ზეთი ჭირდება. უბრალოდ მე ისეთი მზარეული მყავს რომ აი აბსოლუტურად უზეთოდ წვავს. რასაო? ერთხმად შევთავაზეთ რა აი ბორა-ბორასნაირი დასასვენებელი. ბორა-ბორა რეალურად არ არის. ჩვენც ეს რაღაცა მეგარიზიკოთ, როცა ცივა მივდივარ ცუდ-თბილ ქვეყნებში. როცა თბილა პირიქით ეს რაღაცა ესე ვარ. აი მე რაც ცუდი აი ესე რო გიწევთ აქეთ-იქით სიარული. აი ჩვენ ზიმალეტა გვაქვს. კარგი, იცი რა მოვიფიქრე კეთი? მამუკაზეც ხო არ გავაკეთეთ ეგეთი ცხი. 3 დღე ჩემთან იყოს, 4 დღე შენთან. იცი რა საყვარელია? საერთოდ მოგლობს არ მოგიშლის. ხო და ბაბაჩემზეც ხო არ გავაკეთოთ. ბაბაჩემი კიდე უფრო საყვარელია. ხო, ძალიან საყვარელია, მამაშენი ძალიან საყვარელია. ისა კიდე ეგრე სასაცილოდ იძინებს ხოლმე ტელევიზორს რო უყურებს. გახსოვს ესე რომ იჯდა და მამა? ერთი მამაშენი ვარ. და რა კარგად გავაკეთე? მამა
ესე ადრე რატომ მოხვედი? ნუნუმ და მირეკა. საბერძნეთიდან. გილოცავ, გავიგე შენი შვილი და ზურა შერიგებულანო. გული კი ნაღამ გამისკდა. ტელეფონზე ვერ დაგირეკა გათშვილი გაქვს. გიჟივით გამოვიქეთ სამსახურიდან. აბა ეხლა. აბა რომელი ამიხსნით, ეხლა რა ხდება? სად არის მარიკო, როგორ უნდა გავიდი აქედან? აი მე ან ცეკვებს უნდა დაველოდო, ან რაღაცა ხალხი საურზაური რო იქნება, უნდა გავძვრო, თორე ისე ვერ გავალ. სად არის? გიორგი. ჰა? რა? ის სიცხნა გოგო მოგეწონა ხო იმ მეორე მაგიდიდან, ჰა? შენც კაი გაფუჭებული ყოფილდა. არა. ხო, თამუნა. გიერა შვები? კი. სამწამში ჩაეტია და მივხვდი ნანუკა. ხო. იმიტომ გირეკა რომ გითხრა რომ ძალიან სისულელექენი რო არ წამოხვედი გიო. ხო, აბა მაგრამ მივქარე, კი. იცი რა ქორწილია გიო, შენ თავს მიწორი, იცი რა ქორწილი და მე რა ვიცეკვე, უნდა გენახე რა. აი უნდა გენახე. ვინ აგდებს პატაძალს ზავოდ, ყველა ჩემზე ლაპარაკობს გიო. აი ცეკვე, თამუნა, ჯერ ცეკვები არ დაწყებულა. ვერ გამიგე? არა, რაღაცა მიხდი. კაი, მე გათმომირეკე. გიო, ჩუმად ნუ ლაპარაკობ, არ მესმის. ნუ და მაგიტო ლაპარაკობ, ჩუმად რო არ ვერ გაიგო. არაფერი არა. მომისმენ, მე დარეკი რა მოკლედ, კარგი, წავედი. წავედი. კაი. რამატყუარა ხარ თამუნა, რამატყუარა ხარ შენ რა. ქმარი იყო. აცრილია ვერ სვამს და დღეს არ წამოვიდა. ვერასაუბრობ რატო? ნადირობისას მგელმა გაკრა კბილი. შელა ვეზი, მაგერა მონდა მოვიდა კაცი, მოვიდა, ფო. ოჯობიდან მაგრამ მევასება ეს სათამაში, სუნგონი რომ მომეძდება, მაგრამ მევას. მოდი რა გავერთოთ რა, რანაირად ვწtildeვართ. რა, ნახე, ჰოპა. არა, კიდე კარგი რა, ჭორი აღმოჩნდა თორე. გამისკდებოდა გული რა. შეგიძლია ამიხსნა. თუ არ შერიგებულ ხართ და თუ ისევ გაშორებულები ხართ. რა უნდა აქ? ამ ნასიდარს. ალბათ ვერ შეამჩნევდით და რომ იცოდეთ ქეთის მამამ ახლა ასე შემომხედა. მე ბავშვის ამბის გასაკვირვად მოვედი. შენ არ გეკითხები. ხშირად შეახსენე მაგას, რომ ჯერ არ შერიგებულ ხარ და არ შერიგდებით. თორემ ყოველდღიურს აქ. კარგი რა, მაგრამ მე ვთხოვე რომ მოსულიყო. ბავშვის სკოლიდან გამოყვანაზე და დატოვებაზე უნდა გველაპარაკა. შვილი რო ყავს ახსოვს არა? ხოჩახ. საომე, ბადი ხა იმეცადინე რა. მიდი ბაბუ, მიდი. და არ იჩხუბოთ რა. არა, ბაბუ, არა, აბა როდის ჩხუბობთ? როდის გიჩხუბია? ხო, როდის. არა, ვერ ვიჯერებ. ესეთი ჭკვიანი გოგო. ამ ხელა შეცდომა როგორ დაუშვი? აი ამ ხელა შეცდომა და აი ამას ცოლად როგორ გაყევი? რაღაც აი მუსიკოსები გამოჩნდნენ უკვე და ხომ არ ვიცეკვე. თამო შეხო გინდა და მინდი იცეკვე. შენ აი აქ ავიდებ ციყვას. არა პროფესიონალებთან არ ვცეკვა. მე პროფესიონალი ვარ. გიხარით არა. პროფესიონალებთან არ ვცეკვა. ბატონო, როგორც ნებავთ. მოდი რა რამე გავაკეთოთ რა. აუ ის თამაში გახსოვს რეზიკ? ჰა? გახსოვს? ოპა, წავიდა. 1 2 3. კო. აიყო. არაფერი თამო ისა. ისი რა. ვიღაც ნაცნობი უნახე. თამო ნახე თამო ნახე პატარზალი ადგა წამო. სოფა. ხო, წამო ადექი. წამო. მამა, აი, მოდი ვნახოთ, აბა.
ხო, მართლა, დამავიწყდა მე თქვა, ქეთის მამა არქიტექტორია და ახლა ნახაზების დასაღებად დაბრუნდა სახლში. ნახაზი საძალო. ნახაზები. და რომ წვერი ყოველ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მაინც შეძლებთ ახლის და შეძლებთ. მაინც რა ვიცი, მგონია რომ თქვენ მაინც შეძლებთ. არა, ეს არა. აი, არა, მაინც შეძლებთ. აი. რა, ეს ვინ გაჭყობნა? რა არის? უი, ეს მე დავჯერა მეწერა. მაგრამ ამის აღიარება ჯობია ფანჯიდან გადავხდე. გაცილებით ნაკლებ დაზიანებას მივიღებ. ამიტომ გადავხდე ამ ნივრის სუნის გადამკიდე მოსახმარებლადაც არავინ მომეკარებია. გამოწვდი რომ შენ გააფუჭეს. არა, ეს ნახაზებია, ნახაზები. თქვენ ხო არქიტექტორი ბრძანდებით და არქიტექტორი ბრძანდები და ეხლავე მიგი პროექტი მაქსიმაცია. ეხლავე. რა არის მიპასუხეს? მე რა შუაში ვარ? აბა ვინ არის შუაში? არ ვიცი. რატო გააფუჭეს? მე რატო? ერთი რამე მითხარი, რაც გაგიკეთებია ცხოვრებაში. ერთი. კარგი რა, მამა, რაც გავუკეთებია მაგის გრაფიკზე სალაპარაკოდ მოვედი და მაგიტას საერთოდ არ გავკარები. შენ გაჩუმდი. გეკითხები ზურა, რა არის ეს? იცით რა, მე მგონია რომ მაგაზე უარესი ნახაზებით აშენებენ დღეს თბილისში სახლებს. კიდევ ერთხელ გიმეორებ. რა არის ეს, რას გავს? რას გავს და ცოტათი გოჩს. ზურა. ორი ვარიანტი გავს. ან შენი ფეხით წახვალ ამ სახლიდან, ან ჩემი ფეხით. ჩემით ჯობია. მამა. რა გააკეთე? ხო. აი რაღაც კლიენტს ვაპარაკებოდი ტელეფონზე და აი უაზრობთ უცებ მაპატიე რა. შენ რა მოგივიდა ხელა გოგო. გადაგედო არა მის უაზრო ქცევები. კაი, რამეს მოვახერხებ, ამას მოვახერხებ, რა კიდე. ნახვამდის ბატონო მამა. კეთი მადლობა რა. სალომე! მამა მიდის. ვაიმე, ქეთიმ როგორ დაიბრალა. ძალიან დიდ უსიამოვნებას გადამარჩინა. მამამისის ამბავი რო ვიცი, ისე რა კეთილია რა. არა და აქ მოსვლამდე თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩემს გულში ქეთისთვის ადგილი აღარ უნდა დამეთმო. მაგრამ ეხლა არ ვიცი. ხვდები, რომ ჩემს გაყინულ გულს დაახლოებით ეს დაემართა. რა გინდა რატომ მომატყვი ხმა ჩამეწყდა ისე ვახაჭოდი ბრალია რა მომდის ხოლმე მიღოს რატომ გატყვი ძალიან რა გინდა გიორგიმ როგორღაც მოახერხა თორნიკესთვის ახსნა რომ იმ ქორწილში შემთხვევით იყო თორნიკემაც როგორც ყველაზე კეთილმა ადამიანმა გიორგის ამ შემთხვევაშიც გაუგო და დაპირდა რომ გიორგის ისე გაიყვანდა აქედან რომ თამუნას არ დაენახა ბიჭო მომისმინე რა გეხვეწები თორნიკე ხაკენა როგორმე გამიყვანე მე მოდი ჩემთან რამდენჯერაც გინდა იმდენჯერ დავლიო ძმაო ძალიან თողოდ მე და მაიკო გაგოპარე აქედა რა რამე მიშველე ბიჭო მე თამუნა ადგა მგონი ცეკვას აპირებს იცი რა რინანიკო ძალიან კაი გოგო ხარ რა ძალიან მაგრამ მე თუ აქ მიჯექი და შენ გიყურე ესე არაფერი არ გამოვა შენ და რეზიკო კიდე მიჯექი და იყურეთ ესე წავედი მე მოცა რა შევით ამო კეცეკვას ვაპირებ არა შენ გიონ ხო გითხე ხმა ეს ამას პირველი ნუ წამოხდებიო საცეკვაოდ არა მე ხედავ გიოს აქად მე იცი რა წამორაგანა ხო წამორაგანა ხო აი ამ წუთიდან დაიწყო თორნიკეს სპექტაკლი ჯერ იყო და თამუნა მოატყუა რომ ერთ-ერთ მაგიდაზე მოცეკვავეები ისხნენ და მათი გაცნობა შესთავაზა გიორგიმ როგორც კი დაინახა რომ თამუნა წავიდა ჯერ მაიკო გააპარა და მერე თვითონაც ცდილობდა გაპარვას მაგრამ წადი ახლა შენ იქ დროზე და მე წამოვა მიდი დროზე აბა მოცეკვავეებიო თორნიკე ვიღაცა ბავშვები იყო ცეკვები დაიწყო თუ არა გიორგის კიდევ ერთხელ მიეცა შანსი წასულიყო ქორწილიდან მაგრამ ისე მოხდა რომ მატარებელმა მათ მაგიდასთან ჩამოიარა და კარლომ ვაგონად ჩააბა
დიდი ხანი ცდილობდა გიორგი რომ არ შეემჩნია თამუნას. ბოლოს ისევ თორნიკეს დახმარებით მოახერხა და ამ საშინელი ადგილიდან მიიმალა. აი ესე იყო იმ დღეს ჩვენი ამბავი. თვითონ მეც კი მეგონა რომ გიორგი იმ დღეს მაგრა გადარჩა. მაგრამ ჩემს საუკეთესო მეგობარ ცოლ-ქმარს სახლში მოულოდნელი სიურპრიზი ელოდა. სისულელეკანი რა წამოხვედი რა იცი რა ქორწილი იყო და მე რა ვიცეკვე ნეტა გენახე რა ნახე აუ საფოს დახას დაუდია Facebook-ზე ფოტოები ქორწილის აუ გიო ნახე რა გეხვეწები შეხე ძალიან მაგარი წყვილია ბიჭიც მომეწონა ძალიან ყოჩა სოფრა გოჩა თორნიკე გიო აუ გიო რა სახე გაქვს შეხედე გეხვეწები მაიკოს აი მე გიორგი აქ შენ გადავიდა